სოფლიოში ცნობილი ბრენდის ბლეკბერის მობილური ტელეფონები დღეიდან მაგთის აბონენტებისთვისაც არის ხელმისაწვდომი ფიჭირი. კავშირგაბმულობის კომპანიამ ახალი სერვისის პრეზენტაცია გამართა. ბლეკბერი მაგთის აბონენტებს აძლევს საშუალებას ისარგებლონ ელექტრონული ფოსტით და იმუშაონ ინტერნეტში შეუზღუდავად. ბლეკბერი მაგთისაგან დიდი ზომის ფაილების გაგზავნის საშუალებასაც იძლევა. ბლეკბერის ტელეფონების შეძენა მაგთის ნებისმიერ ოფისშია შესაძლებელი. Minda lotso magtis qvela abonents dges komertsiulad gaishva BlackBerry servisi da mteli sakartvelos mashtabit magtikomis nebismier ofishi abonentebs sheudzlet chaerton es servisi. BlackBerry servisi ეს არის ტელეფონის აპარატის და სერვისის ერთობლიობა, რომელიც წარმოადგენს ელექტრონულ ფოსტასთან მუშაობის და ინტერნეტ გვერდებთან წვდომის საუკეთესო საშუალებას. არა მარტო ინტერნეტ გვერდების დათვალიერების, არამედ ყველა იმ პროგრამისა და აპლიკაციის გამოყენების თვალსაზრისით, რომელსაც მუშაობისათვის სჭირდება ინტერნეტთან წვდომის არსებობა.